იმიტომ მივედი დაიგინა 2003-დან სიტყვაზე, იმიტომ რომ არ გაეცა პასუხი აი ამ დამნაშავე ძალას ნაც მოძრაობას. ეხლა მე როდესაც ვლაპარაკობ ქართული ოცნების მიმართ კრიტიკულ განცხადებებს ვაკეთებ, ეს იმას არნიშნავს, რომ ზოგს გონია, რომ ჩვენთან როგორ არის, თუ ნაც მოძრაობას აკრიტიკებ, ოცნების მხარდამჭერი ხარ, თუ ოცნების ოცნებას აკრიტიკებ, ნაც მოძრაობის მხარდამ. ყველაფერი ესე უკუღმართოთ არის, მაგრამ შეიძლება თამამად იმის თქვა, რომ ნაც მოძრაობა არის თანამედროვე ფაშისტი, ფაშიზმი. აი როგორც ჰიტლერის პარტია და ჰიტლერი ხა ნუ ვერ მივლენ იქამდე ესენი, იმიტომ რომ ისინი სხვა გაქანების და სხვა მასშტაბის ფაშისტები იყვნენ, იმიტომ რომ მათ ნახევარი მსოფლიო დაიპყრეს თუ არა მთელი და ხა ჰიტლერმა რაც გააკეთა კარგად ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყვნენ ხალხი, რომლებიც იმ იდეოლოგიის მატარებლები იყვნენ და სამარცხვინო ამ ხალხთან კოაპიტაციაში შესვლა, ამ ხალხის პარლამენტში ყოფნა და აი ეს როდესაც ეხა ჩვენ უყურებთ აი ამ პროცესებს სამწუხაროდ, აი ვინც აი ეს ნაცმოძრაობის წნეხი ვერ იგრძნო საკუთარ თავზე, ხშირ შემთხვევაში აი ეს ახალგაზრდები შეიძლება შეცდნენ და აი დაიჭირონ ამათი პოზიციები, რომ ვინც მათი ის არ ნახა ეს ტერორისტული კლანჭები და ვინც მათი აი ეს რეპრესიები არ ნახა თავის ტყავზე, ვერ განსჯის ხშირ შემთხვევაში იმას, იმიტომ რომ დღედაღამე ყველა ტელევიზია ამათ ხელშია, ყველა არხი ამათ ხელშია და სამწუხაროდ ქართულ ოცნებაშიცაც ყავს პორტირებული ნაცები, რომლებიც ტელევიზორში რო გამოდიან, ნეტა არ გამოვიდნენ კიდე.